დღეს თქვენ მას სიძილი გახლავთ ქალაქ ფოთის მაჟორიტარი დეპუტატი ქალბატონი ეკა ბესელია. თავისი ამოგრჩევის წინაშე სამწელიანი მოღვაწეობის ანგარიში წარსდგება. მაშასე სცენაზე თქვენი ნებართვით ვიხმო ჩვენი ქალაქის მაჟორიტარ დეპუტატს ქალბატონ ეკა ბესელიას. უნდა მივესალმო პირველ რიგში ქალბატონებთან ერთად ჩვენ სტუმრებს და მინდა მივესალმო საქართველოს პარლამენტის წევრებს, დეპუტატებს, რომლებიც ჩვენთან ერთად იმყოფებიან. განსაკუთრებით მინდა მივესალმო და მადლიერებით დავიწყო ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის მიმართ. სწორედ ეს ორგანიზაცია გახლავთ მხარდამჭერი და ასევე თანაორგანიზატორი ამ ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიების. ქალბატონი ლორა, რომელიც არის ამ ორგანიზაციის პრეზიდენტი, დღეს სამწუხაროდ ვერ ჩამოვიდა, მას ჰქონდა ძალიან ობიექტური მიზეზი, მაგრამ მისი წარმომადგენლები აქ არიან, ქალბატონ თამარი აქ არის, ქალბატონ მაიკოს და მივესალმები მათ და ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ შევცვალეთ კაცრი სისხლის სამართლის პოლიტიკა და გადავედით ჰუმანურ პოლიტიკაზე და პირველი თავისუფლების აქტი, რომელიც ჩვენმა გუნდმა სწორედ 2013 წელს მიიღო, ეს იყო დიდი ამინისტია, რომელიც პასუხი იყო იმ უსამართლობის დაწყიანებდა ქვეყანაში და ეს ამინისტია შეეხო 17,729 ადამიანს. შევცვალეთ სისხლის სამართლის პროცესი, შევცვალეთ წინასწარი პატიმრობის გამოყენების საფუძველი, სასამართლო რეფორმა დავიწყეთ, ეს არის ძალიან დიდი რეფორმა, რომლითაც პირველ რიგში სასამართლო გავათავისუფლეთ პოლიტიკური წნეხისგან. თუ სასამართლო არ იქნება ქვეყანაში თავისუფალი, არც ერთ რეფორმას არ აქვს არანაირი აზრი და შედეგი. აი ეს არის ის ჩემი ძალიან საყვარელი პროექტი და რეფორმა, რომელსაც უკვე ფოთელები კარგად იცნობთ, იმიტომ რომ ჩვენ საჯარო პრეზენტაცია ფოთში მოვაწყვეთ. ეს არის სკოლანდელი სისტემის რეფორმა. ეს არის 4-წლიანი ძალიან მართლაც დიდ შედეგებზე გათვლილი ჩვენი მომავალი თაობის, ჩვენი შვილების სიკეთისთვის გაკეთებული და შექმნილი პროექტი. ერთ-ერთი დიდი სიახლე ამ 3 წლის განმავლობაში, რითი ჩვენ ვამაყობთ, არის ის, რომ ჩვენ შევცვალეთ პარლამენტში ის მანკიერი პრაქტიკა, როდესაც პარლამენტი არ ასრულებდა თავის საპარლამენტო კონტროლის ფუნქციას და ჩვენ ეს ფუნქცია დაუბრუნეთ. ჩვენ ყველა იმ ანგარიშს, რომელიც სახალხო დამცველს მოაქვს პარლამენტში, უსმენთ ძალიან ყურადღებით. რეკომენდაციების გაზიარება მოხდა პირველად სწორედ 2013 წელს პარლამენტში. ბოლო 9 წლის განმავლობაში მე გულისხმობ 2012 წლამდე არ იყო არც ერთი რეკომენდაცია მიღებული პარლამენტის მიერ თავრობის მიმართ, არც ერთი. და ჩვენ პირველივე წელს მივიღეთ 59 რეკომენდაცია, 57 2014-ში და 2015-ში 87 რეკომენდაცია. ეს რას ნიშნავს? იმას, რომ თავრობას ვაძლევთ კონკრეტულ მითითებებს. მე ასევე მინდა სიამაყით თქვა, რომ ჩვენი კომიტეტი 2013 და 2014 წელს ყველაზე კრიტიკული არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ დასახელდა, როგორც ყველაზე აქტიური გახსნილი და ანგარიშვალდებული კომიტეტი. კომიტეტის ინიციატივით ჩვენ 2013 წელი გამოვაცხადეთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის წლად. 2014 წელი იყო ბავშვთა წელი. 2015 წელი გამოვაცხადეთ ქალთა უფლებების წლად და წელს გამოვაცხადეთ, რომ ეს იყოს ხანდაზმულთა უფლებების დაცვის წელი. მეტი ყურადღება ამ ადამიანებს, მეტი სითბო, მეტი სიყვარული, მეტი მზრუნველობა. ამიტომ ბევრი პროექტი ამ კუთხით ჩვენი აქტივობით დაიწყება, რომ განსაკუთრებული მზრუნველობა ჰქონდეთ ჩვენს ხანდაზმულთის დეპუტატის ბიურო, რომელიც არის განმახორციელებელი მოსახლეობასთან, აი იმ რეფორმების, რასაც ჩვენ ერთიანად სისტემურად ვახდეთ. ეს არის ძირითადად ის განცხადებები და კონკრეტული პეტიციები თუ საჩივრები თუ თხოვნები, რომელიც მოდის ბიუროში და რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ რეაგირებას. მე მინდა რამდენიმე სფერო შევეხო, რა გაკეთდა კონკრეტულად ამ პერიოდში და რა იგეგმება. განათლების კუთხით მთლიანობაში მთავრობამ დაახლოებით 5000-მდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლისთვის გამოყო 960 სპეციალისტი. პირველად დაიბეჭდა 2013 წელს
ბრაილის შრიფტით სახელმძღვანელოები, მოხდა საშუალო ასულებაში პირთა განათლების უფლების ხელშეწყობა, 1200-მდე საჯარო სკოლის რეაბილიტაცია მოხდა და განახლდა 1500 საჯარო სკოლაში 10 ახალი და 8 ახალი სკოლის მშენებლობა დაიწყო და მიმდინარეობს 20 სკოლის პროექტი, რომელიც 200-ზე მეტი სამუშო ბაღის რეაბილიტაცია მოხდა, 18 ახალი ბაღი აშენდა, 218 რეაბილიტირებული 154 მილიონი ლარის ღირებულების გზა, 154 რეაბილიტირებული ხიდი მთლიანი მასშტაბით და 14 მილიონზე მეტი დახარჯული და 625 კილომეტრზე მეტი გაწმენდილი ქვედა კომუნიკაციის სოფლად-სახლის პროექტის ფარგლებში 600-ზე მეტი დევნილისთვის კერძო სახლები და მიწა იყო შესყიდული, 550 დევნილი ჯარს გადაეცა რეაბილიტირებულან ახალაშენებულ კორპუსში და 200-ზე მეტი სახლი ეკომიგრანტებისთვის იყო 2013-15 წლებში. ფოთში ვიცით, რომ პირველი ჩვენ გავხსენით და გადავეცით 111 ოჯახს, აი ცნობილი სასტუმრო აიეტის კორპუსი, სადაც 111 ოჯახი შესახლდა და შემდგომ 2014 წელს 280 ოჯახი იყო სწორედ მათ გადაეცათ საკუთრებაში საცხოვრებელი სახლები. ეს პროცესი გრძელდება და ძალიან სწრაფად დასრულდება, ისე რომ არც ერთი ოჯახი არ დარჩება სახელმწიფოს მხრიდან ზრუნველობის და ყურადღების საფეხურზე. სტადიონი, ეს არის ჩვენი ყველა ტკივილი. მოკლედ, რამდენჯერმე სამწუხაროდ იმ ცუდმა შედეგმა, რომელიც მოიტანა გამარჯვებული კომპანიების მუშაობა და ისე როგორც ალბათ ბევრი თქვენგანი მე ძალიან უკმაყოფილო ვიყავი აი ამ პროცესით, ძალიან დიდი თანხა გამოვაყოფინეთ ჩვენ მთავრობას ამისთვის. მე ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი ვეცადე, რომ ეს ტრანსფერი დროულად მიეღო ფოთს. ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ, რომ ეს სტადიონი დროულად დასრულებულიყო, მაგრამ ძალიან გაჭიანურდა, იმიტომ რომ ბიჭები ჩატარდა ეს ტენდერი. არ შევჩერდები ამ პროცესზე, იმედი მაქვს, მე ვიცი, რომ ირაკლი ძალიან ბევრს მუშაობს ამ თემაზე და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე დავასრულებთ. ჩვენ ამისთვის ფინანსური რესურსი არსებობს, თავრობას ეს ფული გამოყოფილი აქვს. თავარი არის იმ კომპანიებმა, რომელმაც წესით პატიოსანთან შეასრულონ ეს ვალდებულებები, ეს საქმე მიიყვანონ ბოლომდე და ფოც ექნება ერთ-ერთი საუკეთესო არმორტორი ქვეყანაში, არამედ ალბათ თლიანთ რეგიონში საუკეთესო სტადიონი. და მე მინდა პირველი საუკეთესო პროექტად გამოვაცხადო პროექტი, რომელიც განათლებას ეხებოდა, ჩვენი ახალგაზრდების მხარდაჭერას. 22 ფოთელი ახალგაზრდა სტუდენტი დაფინანსდა, მათ გადაუხადეთ სწავლის საფასური პირველ წელს და ასევე ფოთისთვის გაკეთდა ეს უფასო სასწავლო ცენტრი, ინფორმატიული სწავლება, კომპიუტერული უნარჩვევები და უცხო ენების კურსები. 400-ზე მეტმა ბავშვმა გაიარა ეს კურსი და კომპანია Channel Energy იყო სწორედ ამ პროექტის მხარდამჭერი. ჩემთან ეს არის ჩვენ მიერ დამზადებული სიგელი მადლიერების. კარგი პროექტი გახდა. ძალიან დიდი მადლობა. თანდათან თქვენ მეუბნოთ სოფლის რიგში მამაკაცებს. მადლიერების გნობით აღნიშნა ქარბატონ მეკავ და მეუფლება არ მაქვს, რომ
პირიქით, ჩვენ თუ ერთმანეთის მიმართულებაში მადლიერებას გამომხატავთ, ამაზე უკეთესი არაფერი არ იქნება. და კიდევ ერთხელ გამადონოთ დიდი მადლობა მიგაკითხეთ ჯანაქოსის გარანტიებს. რა შეიძლება თავარი დღეს ახლა პირველი რო გავიგზე, იყო რო ტელეფონი ავიღე და ჩვენ საყოლე ადამიანს დედას დაურეგე. და მიულოცე დღევანდელი დღე, რომელიც არის ჩვენთვის ყველაზე სასიყვარულო ადამიანი ცხოვრებაში. რომელმაც მომავალმა მიაღწია და მან რას კიდა პირიქით დიდი მადლობა უხდა პირადად. და მინდა თქვენ ყველა დედებს გითხრათ ანალოგიოთ ისე. ბედნიერები ყოფილიყავით და სულ ბედნიერი ყოფილიყოს თქვენი შვილები, რომელსაც ყველაზე დიდი and I'm so distant and I'm so pure.